18 აგვისტოს აღმოსავლეთ დასავლეთის მაგისტრალური გზის რიკოთის საუღელტეხილო მონაკვეთზე რიკოთის ისტორიული გვირაბის პარალელურად ახალი 1800 მეტრიანი გვირაბის მშენებლობა დასრულდა და ავტოტრანსპორტის მოძრაობა გაიხსნა. ბოლო 20 დღეა ავტოტრანსპორტი ახალი გვირაბით მოძრაობს, ძველ გვირაბში კი სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. აქ დაგეგმილია გზის საფარის განახლება, სანათების და საგზაო უსაფრთხოების სისტემების გამოცვლა. ამ დროისთვის ავტოტრანსპორტი უკვე სარგებლობს რიკოთის ახალი ჩქაროსნული გზის 36 კილომეტრით, რომელიც მოიცავს 77 ხიდს და 53 გვირაბს. რიკოთის უღელტეხილზე საერთო ჯამში 52 კვადრატული მეტრის სიგრძის 4 ზოლიანი ჩქაროსნული გზა 51 გვირაბი და 97 ხიდი შენდება. რიკოთის 51 გვირაბიდან 50 გვირაბი და 97 ხიდიდან 99 ხიდი უკვე აშენებულია. ახალი გვირაბის გახსნასთან ერთად იმატა ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობამაც. 2 დღის წინ რიკოთის გვირაბში 5 ავტომობილი დაიმტრა, 20 აგვისტოს იგივე ლოკაციაზე ერთმანეთს 3 ავტომობილი შეეჯახა. რა იწვევს ახალგახსნილ გზებზე ავტოსაგზაო შემთხვევებს, დეტალებზე სასაუბროთ ირაკლი იზორია, ფონდი პარტნიორობა საგზაო უსაფრთხოებისთვის დირექტორი შემოგვიერთა სტუდიაში. დილომ შვიდობისა ირაკლი, მადლობა თქვენი დროისთვის. წლევანდელი წელი ერთ-ერთი ალბათ ყველაზე გამორჩეული იყო საცობების ნაწილში, ბევრი მიმართულებით და ამაში უწყო ტურისტების რაოდენობის ერთამაცხელი, თუმცა მეორეს მხრივ იყო ძალიან ბევრი ავტოსაგზაო შემთხვევა ახალგახსნილი გვირაბების მიმართულებით. პირველ რიგში მინდა რომ მიზეზები ვიკითხო, რა შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში მთავარი პრობლემა, ის რომ თქვათ, არ ვიცი, არ არის საკმარისი რაოდენობის საგზაო ნიშნები თუ სხვადასხვა მიმართულებით არსებული გაუმართავი პრობლემები თუ თავად მძღოლების დაუდევრობაა მიზეზი. მოგეხსენებათ, ჩვენი ფონდი ჩართული იყო ამ გზების დეპარტამენტთან ერთად გარკვეული მონიტორინგი ვაწარმოეთ, ანუ იგივე ამ ზესტაბონის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე, ასევე ხარაგაულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. რაც შეეხება თვითონ უსაფრთხოების ნაწილში, ანუ ის როცა გვირაბი იხსნება და ხიდები იხსნება, აუცილებლად იქ არის გათვალისწინებული შესაბამისი მონიშნა, იქ საგზაო ნიშნების სიჩქარის შეზღუდვები და ასევე ელექტრონული უსაფრთხოები მოწყობილობები, რომლებიც ავტომატურ რეჟიმში გადასცემს, ესე რომ ვთქვათ, უსაფრთხოების სიგნალს ამათვე ორგანოს. რაც შეეხება თვითონ საგზაო უსაფრთხოების მიმართულებას, ისევ მივდივართ მძღოლთა ცნობიერებაზე. ჩვენ ვიცით, რომ არ არის როგორც წეგან თქვენ ძანეთ დასრულებული მთლიანად ეს მაგისტრალის მშენებლობა და კიდევ არის რამდენიმე გვირაბი და რამდენიმე ხიდი დარჩენილი. შესაბამისად, ამას ასევე ხელს უწყობს ის, რომ როცა ხდება ჭარბინა ლექიანობა, ხდება გზების გადაკეტვა, რაც რეალურად გვიბიძგებს იმისკენ, გზების დეპარტამენტს, რომ გადართოს მოძრაობა გვირაბში და ის 4 ზოლიანი მოძრაობა შემცირდეს 2-მდე და ურთიერთ საპირისპირო მოძრაობები იყოს. ამ შემთხვევაში სპეციალური მანიშნებლები, ანუ ტაბლო კეთდება, სადაც X-ის სახით არის აღნიშნული, რომ იქ არ შეიძლება გასვლა, ანუ შემყვეტი ტრანსპორტი მოდის. თუმცა სამწუხაროდ დამაბნეველი ახალმე ხშირად რიგი ცვლილებები ძალიან რთულია კონკრეტულად. რა თქმა უნდა, დამაბნეველია, თუმცა როცა საგზაო ნიშნები აყენია, შესაბამისად ძღოლმა უნდა კარგად შეხედოს ამას. სამწუხაროდ ფაქტები გვირაბებში რაც ხდება, ეს არის გადასწრებულად, გადასწრება იწვევს ამას. და ბოლო საგზაო შემთხვევები, რომლებიც თქვენ ახსენეთ, ეს იყო დისტანციის დაუცველობა. როგორც ჩვენ ჩავატარეთ იანვარ-თებერვალში კვლევა ამავე ტერიტორიაზე, ყველაზე დიდი პრობლემა იყო სიჩქარის გადაჭარბება გამოწვეული. ეს იყო სტატისტიკური კვლევა და ასევე მოსახლეობის გამოკითხვა ჩავატარე, დაახლოებით 1000-მდე ადამიანი იყო ამ კვლევაში ჩართული და გამოჩნდა, რომ ანუ ყველაზე პირველი პრობლემა მაინც სიჩქარის გადაჭარბება რჩება და მეორე არის, ეს არის მანევრების წესების დარღვევა, ანუ დისტანციის დაუცველობა, იქ გადასწრება. და ძალიან კარგი არის, თუ მეტი საინფორმაციო ვიდეო კამერა დაყენებული და ნიშნები არის. როგორც გვაქვს ინფორმაცია, ჩართულია ვიდეო კამერები და მიზდით ადამიანებს ჯარიმები, თუმცა დაზუსტებით ვერ ვიტყვი, ყველა მუშაობს თუ არა. აუცილებელია, თუ არ მუშაობს ყველა კამერა და არ არის მიერთებული, უნდა მოხდეს ამ ესე რომ ვთქვათ სექციური რადარების გამოყენება, იმიტომ რომ ეს მაგისტრალი აშენებულია იმ სიჩქარეზე და გათვლილია იმ სიჩქარეებზე, რაც რეალურად გვაქვს საქართველოში, არ შეიძლება ადამიანმა 140 და 150 იაროს. ხო, ესეც მინდა და მეკითხა, ძალიან მნიშვნელოვანია, რაზია გათვლა გაკეთებული და რა შეიძლება ეს გზები ამ გზების პროექტირება როცა ხორციელდება, იქ არის შესაბამისი მოსახვევები, გვირაბიდან რო გამოდიხარ, იქ შეიძლება საგზაო უსაფრთხოების ელემენტი ის იყოს, რომ ანუ მაინც სიბნელიდან გამოვდივართ მზიან შუქზე და ესეც შეიძლება დამაბნეველი იყოს ძღოლებისთვის. ამიტომ ეს ყველაფერი არის გათვლილი ზუსტად იმ სიჩქარეზე, ეს გზები რა სიჩქარეც საქართველოშია დადგენილი, ეს არის მაქსიმალური 110 კმ/სთ პლუს იქ ტოლერანტობა გვაქვს 15 კმ/სთ, რომელიც 125-მდე გამოდის, რაც შემიძლია არასწორია.
Արդյոք քաղաքանից ախտեմ ցավսի ամրդ 15 იყოს ტოლერანტობა, რაც არის დადგენილი სიჩქარე იმის 10% მაქსიმალური და სხვადასხვა გაეროს რეკომენდაციებით არის 5 კმ/სთ ან 3. ყველაზე მაქსიმალური ეს არის სიჩქარის, ესე რომ ვთქვათ, ტოლერანტური და კანონში არის დარჩენილი საბჭოური გადმონაშთი, როდესაც საბჭოური მანქანები ამ სიჩქარის ეგრეთ წოდებულ სპიდომეტრზე, ესე რომ ვთქვათ, 15 კმ/სთ სტუმრობას იძლებოდა. ამიტომ ჩემი აზრით კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მოსახლეობის ინფორმირებულობა. ჩვენ ვხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში გზების დეპარტამენტი ანუ ინფორმაციას თავის ვებ გვერდებს ის ტელევიზიითაც შეიძლება იყოს გარკვეული გაფრთხილება მოსახლეობის, რომ იგეგმება ვთქვათ რაღაც გზების ცვლილება გამომდინარე იქიდან, რომ არის წვიმა ან ჩამოტანილია ეს ნალექისგან ეს რა ვთქვათ მასა ქვიანი ან მიწის მასა და პრობლემებს ქმნის. თუმცა მეტი ინფორმირებულობა რა თქმა უნდა კარგი არის. უფრო მეტი საინფორმაციო კამპანია იგივე შეიძლება ეს სარეკლამო რგოლებში გამოიხატოს რომ მოსახლეობას პრევენცია და არაფერო ხო პრევენცია და როგორც მაქვს ინფორმაცია იგეგმება გზების დეპარტამენტის მხრიდან იმიტომ რომ როცა ახალი გზა იხსნება ახალი გზა შედის ექსპლუატაციაში აუცილებელია რომ მოსახლეობას ქონდეს ახალი ინფორმაცია ამის შესახებ და ვისაუბროთ უსაფრთხოების ელემენტებზე ჩვენ ქონდა სხვადასხვა ჩვენ ფონდს კამპანია გზების დეპარტამენტთან ერთად ზესტაფონის და ესე რომ ვთქვათ ხარაგაულის მუნიციპალიტეტში, სადაც მოსახლეობას შევხვდით, გარკვეული საინფორმაციო მასალები გადავიცით, საგზაო უსაფრთხოების წესების შესახებ, მოგეხსენებათ, ავტობანზე როცა ხდება სოფლების დაერთება, ესეც ერთგვარი პრობლემაა ინფორმაციის ვაკუუმში ყოფნა და ამიტომ აუცილებელია მოსახლეობას, სოფლის მოსახლეობას, თემის მოსახლეობას ქონდეს ინფორმაცია თუ როგორ უნდა იმოგზაოს ავტომაგისტრალისკენ, რა რისკები არსებობს, როცა ავტომაგისტრალზე გადავდივართ, მოგეხსენებათ, წინა გზა რომელიც ვთქვათ ამ გვირაბებისა და ხიდების მშენებლობამდე იყო საკმაოდ პრობლემური გზა იყო საგზაო შემთხვევები დაახლოებით 60% უფრო მეტი ხდებოდა ვიდრე დღეს ხდება თუმცა საინტერესო იქნება შემდგომ დასრულების შემდგომ უკვე გავაკეთოთ კვლევა და გარკვეული 1 წლის ან 2 წლის მანძილზე ავიღოთ ის გარკვეული მარჟე და შევადაროთ თუ რამდენი პროცენტით გამოუჯობესდა საგზაო უსაფრთხოება როგორც ახლა ჩვენ ხედავთ გამოუჯობესებულია თუმცა როცა 4-ზოლიანი მოძრაობა იქნება უკვე და შემხვედრი ტრანსპორტი აღარ იქნება ავტომაგისტრალზე ეს დარწმუნებული ვარ უკეთესად გაზის საგზაო უსაფრთხოების ელემენტებს და კიდევ ერთხელ დავამატებ იმას რომ საინფორმაციო კამპანია ამ გზების მშენებლობის და ზასრულების ესე რომ ვთქვათ პარალელურად აუცილებელია რასაც დარწმუნებული ვარ აუცილებლად გზების დეპარტამენტი გააკეთებს თქვენ ახსენეთ რომ გაუმჯობესებული სტატისტიკა გვაქვს თუმცა მაგრამ მაინც ძალიან მაღალია საქართველოსი ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა ამ ნაწილში რამდენად სწორად და გეგმაზომიერად მივდივართ და ის ნაბიჯებიც მათ შორის რასაც სახელმწიფო თუ კერძო სექტორი დგას რამდენად საკმარისია იმისთვის რომ უკეთესად გადაითარგმნოს ეს ყველაფერი მოგეხსენებათ ქვეყანა მიიღო ახალი საგზაო საფრთხოების 2024-2025 სტრატეგია სულ რამდენიმე კვირა არის, რაც ეს უკვე დამტკიცდა და ამ სტრატეგიაში, რა თქმა უნდა, შემუშავების პროცესში ჩვენც ვიყავით, არასამთავრობო სექტორის ჩართულები, გარკვეული ჩვენც 10-მდე რეკომენდაცია წარუდგინეთ უწყებათა შორის კომისიას, რომელიც გათვალისწინებული ყოფილიყო და გარკვეულწილად თითქმის ანუ დაახლოებით 8-7 რეკომენდაცია დაკმაყოფილებულია, ეს ეხებოდა იგივე სასკოლო ზონების მიმართულებას, რომ დაბალი სიჩქარე უნდა იყოს, რაზეც ბევრჯერ გვისაუბრია თქვენთან გადაცემაშიც, იგივე ვთქვათ სიჩქარის ტოლერანტობასთან დაკავშირებით არის გადასახედი. დოკუმენტების მიღმა რამდენად მიდის ამ ყველაფრის იმპლემენტაცია რეალობაში, თორემ გვაქვს სხვადასხვა ტიპის სტრატეგიები, დოკუმენტები. ეს სტრატეგია არის ახალი, ამიტომ გამიჭირდება თქვა მომავალში როგორ იქნება, თუმცა იმ სტრატეგიას რასაც უყურებთ არის ძალიან კარგი, ძალიან ბევრი კარგი რაღაცა წერია, თუმცა ჩვენც იმიტომ ვარსებობთ, რომ ამ სტრატეგიის ახსრულებას ვადევნოთ თვალყური და ჩავერთოთ მონიტორინგის პროცესში, თუ რამდენად იქნება ესე რომ ვთქვათ, იმ სტრატეგიაში გაწერილი მიზნები და ინდიკატორები, რითაც უნდა მოვახდინოთ ზოგადად საგზაო საფრთხოების ინდექსის ესე რომ ვთქვათ, შეფასება, ალბათ 1 წლის თავზე საშუალება გვექნება უკვე ამაზე ვისაუბროთ. ირაკლი, მადლობა თქვენი დროისთვის, წარმატებები. ირაკლი იზორია, ფონდი პარტნიორობა საგზაო საფრთხოებისთვის დირექტორი პასუხობდა ჩვენს კითხვებს.